წარმოვიდგენ ხოლმე რა მაგარი იქნება, რომ შეგვეძლოს აი ხა აი ამ მოდელის, ამ პროცესის მთელ ქვეყანაზე და ერზე გადატანა. რომ უცბად მთელი ერი როგორ ერთიანდება, რომ მოდი ამ პრობლემას ერთად მოვაგვაროთ. მოდი ხო, თუ იქნება სივრცე და ან ქვეყანა თავისუფალი ამისგან, მაშინ ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, შეძლებენ წესები, დისციპლინა, საზღვრები, რომელიც ჩვენ არ გვაქვს, ხო? არ ყოფილა. რეაბილიტაციაში და ესენი არის რეაბილიტაციაში, ხო? და სტრესთან გამკლავების რაღაცა ტიპის მექანიზმები. ადამიანები, რომლებიც უპირობოდ გიღებენ ისეთს, როგორიც ხარ, გისმენენ ჩაგვრის გარეშე. ხო, ჩაგვრის გარეშე გისმენენ. არ გაფასებენ. ყოველთვის შეგიძლია დახმარება ითხოვო და მიიღებ ამ დახმარებას. ნუ იდეალური მიკროსამყაროა, ხო, რეალურად და კი ბატონო, თუ კი ამას განვაზოგადებთ, რატომაც არა და პლუს მუდმივად ხდება აღჭურვა რაღაცა ტიპის ინფორმაციით და განათლებით, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია წეღან, რაც თქვი, ხო, რომ ნამდვილად.